სამშვიდობო, საეთერშია გადაცემა მთელი დღე, სტუდიაში მარიტა ტყაშელაშვილი მუშაობს და ჰელენ კელერის კვირეულის ფარგლებში დღეს ვსაუბრობთ ყრულ უსინათლო ადამიანთა პრობლემატიკაზე, მენტალური ჯანმრთელობის და აკადემიური განვითარების საერთაშორისო ცენტრის დამფუძნებელი მარიამ გოდუაძე არის ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით ქალბატონო მარიამ, მადლობა სტუდიაში მოსვლისთვის და რომ გვითხრათ, რას ეძღვნება ეს კვირეული, რა აქტივობები გაქვთ და ზოგადად აი ამ ადამიანის შესახებაც რომ მოგვიყვეთ. კი ბატონო, მოგესალმებით. ჰელენ კელერი გახლდათ პირველი უსინათლო ქალბატონი, რომელმაც შექმნა მთელი მემკვიდრეობა, რომელიც გამოირჩეოდა თავისი ძალიან აქტიური ცხოვრებით მსოფლიოში და სწორედ ამერიკის პრეზიდენტმა ჯიმ კარტერმა დააწესა მისი სახელობის კვირეული, რომელიც მისი დაბადების დღეს 27 ივნისს უკავშირდება და ამიტომ 22-დან 28 ივნისის ჩათვლით ჩვენ ყოველთვის აღნიშნავთ, მთელი მსოფლიო ყოველთვის აღნიშნავს ხოლმე ჰელენ კელერის კვირეულს. საქართველოში აი ეს კვირეული უკვე მეორე წელია, რაც აღინიშნება ჩვენ მიერ. ეს ცოდნა ჩვენთან შემოიტანეს ჩვენმა პოლონელმა მეგობრებმა, კერძოდ პოლონეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ, ორგანიზაცია Human Dogma და TPG-მ თავიდან აი დანერგეს ის აქტივობები და ის მიზნები შემოგთავაზე, ასე ვთქვათ, რასაც დღეს ვაკეთებთ ყრულ სინათლო თემის აღმოსაჩენად, მათ მხარდასაჭერად, მათი პრობლემების იდენტიფიცირებისა და გადაწყვეტისათვის. უნდა ითქვას, რომ საქართველოში მთლიანად ჯამში შეიძლება იყოს 800-მდე ყრულ სინათლო ადამიანი, მაგრამ ეს არ არის, რა თქმა უნდა, ზუსტი ციფრი. იმდენად რამდენადაც ჯერ ზუსტი კვლევა არ არის ჩატარებული. კი, ჩვენ მოვიკვლიეთ საქართველოს რეგიონები და შევკრიბეთ გარკვეული რაოდენობის ადამიანი, მაგრამ უნდა ითქვას, რომ ეს მაინც არ არის ზუსტი მონაცემი. პოლონურმა ორგანიზაციებმა საქართველოში დაარსეს კლუბები, კერძოდ კლუბები 2018 წელს დაარსდა თბილისში, ბათუმში, თელავსა და ზუგდიდში. ქუთაისში ივარაუდებოდა, რომ 2020 წელს უკვე დაარსდებოდა კლუბი და ველოდებით, რომ აი ამ წელს დაარსდება აუცილებლად ეს კლუბი. თუმცა მანამდე ის, რაც სხვა რაიონებში, დასახელებულ რეგიონებში კეთდება, რეალურად მაინც კეთდება ქუთაისში მოხალისეობრივ საქმიანობას ვეწევით და შეძლებს და გვარად ცდილობთ აი ამ ადამიანების დახმარებას, უპირველეს ყოვლისა აღმოჩენას და მეორე მხარდაჭერას. რა გაკეთდა ზოგადად აი ამ 2018 წლიდან დღემდე? უნდა ითქვას, რომ საქართველოში არ არსებობდა ტერმინოლოგია, რომელიც აი ამ ტიპის ადამიანებს გამოავლენდა. ეს ყრულ სინათლო ადამიანები, ანუ ერთდროულად ორივე სენსორის არ მქონე, სმენისა და მხედველობის სენსორის არ მქონე ადამიანები, არიან ყველაზე მოწყვლადი თემის წარმომადგენლები. წარმოიდგინეთ, ადამიანი, რომელსაც არც მხედველობა გააჩნია და ვერც მოსმენა შეუძლია. როგორ შეიძლება მათთან კომუნიკაციის დამყარება, როგორ შეუძლიათ მათ ჩვენთან იურთიერთონ? დიახ, და ისა ქალბატონო მარიამ, ასევე საინტერესოა, რომ გითხრათ, ზოგადად საზოგადოებაში რამდენად მაღალია ცნობიერება მათ მიმართ და ჩვენ რა ვიცით მათ შესახებ? შემდეგ უკვე რაცა დაასრულოთ. იმიტომაც მოგმართეთ, მადლობა ამ კითხვისთვის. იმიტომაც მოგმართეთ, რომ დაბალია ზოგადად საზოგადოებაში ცნობიერების დონე და ვცდილობთ, რომ ამ ავამაღლოთ. ყოველწლიურად შარშანაც ტელევიზიით ჰქონდა, რადიოპიკის საათში ჰქონდა ამასთან დაკავშირებით საუბარი, ნეგატივის ტელევიზიამ რეპორტაჟი მომზადა ეს ქუთაისში, რაც გაკეთდა და როგორც ქუთაისის წარმომადგენელმა რაც გავაკეთე, მაგრამ გარდა ამისა სხვადასხვა რეგიონებშიც არის აქტივობები, მუშაობენ თბილისში, ტარდება სხვადასხვა სემინარები ცნობიერების ამაღლების კუთხით. აი გამოიცა წიგნი, ეს ჩემი რედაქტორობით გამოიცა ეს წიგნი, მეორე ის ბუკლეტი ლორმის ანბანი და აი რა არის ეს ლორმის ანბანი, ამაზე ვისაუბრებ. შეიძლება ითქვას, რომ რაღაცები გაკეთდა და არ არის ცოტა პრინციპში რაც გაკეთდა. დავიწყე ტერმინებზე მუშაობით.
ტერმინი, როგორც ესეთი ყრუსინათლი საქართველოსი არ არის. ყრუ მე თვითონაც თავიდან ვთვლიდი, რომ დისკრიმინაციული ტერმინია, მაგრამ რა კი ყრუთა თემი აღიარებს ამ ტერმინს. დავნებდი, ასე ვთქვა, და დაედარჩეს ეს ყრუსინათლი, რა კი საერთაშორისო სტანდარტში ის. თუმცა აი ახლა ველოდებოდი საერთაშორისო ტერმინოლოგიის კონფერენციას, რომელზეც მაქვს ნაშრომი ასევე წარმოდგენილი და საბუთებებით, უნდა იყოს ეს დეფიციტი, უნდა იწერებოდეს, არ უნდა იწერებოდეს, ამაზე მსოფლიოშიც არის სხვადასხვა აზრი. უსინათლო თავში უნდა იწერებოდეს თუ ასე შემდეგ. ერთი სიტყვით, ყრუსინათლო არის ტერმინი, რომელიც 4 ტიპის დარღვევის ადამიანს მოიაზრებს. აი ინგლისურში მაგალითად deafblind რაც არის, ხო? ეს არის ორივე სენსორის აბსოლუტურად არ მქონე, ტოტალურად სმენისა და მხედველობის არ მქონე ადამიანები. პირველი ტიპი გახლავთ ესა. მეორე, რომელსაც არ აქვს მხედველობა, მაგრამ ცოტა სმენა აქვს. მესამე, რომელიც არ აქვს სმენა, მაგრამ ცოტას ხედავს. და მეოთხე, რომელსაც სმენისა და მხედველობის ერთდროული დაქვეითება აქვს. აი ამ ტერმინის ქვეშ, კოლგის ქვეშ, ასე ვთქვათ, აი ეს 4 ტიპის დარღვევის კონი ადამიანებს მოიაზრებენ სოფლიოში და სასურველია, რომ საქართველოშიც ასე იყოს და ალბათ იქნება კიდეც ასე. მეორე, რაც გაკეთდა ჩვენ, აი ვცდილობთ, მე მაგალითად ქუჩაშიც ბევრი შემხვედრია ესეთი, რომ აი გეხვეწები, გადამყევი, პოლიკლინიკიდან რამდენჯერ გავიყოლი ადამიანი, თქვათ, ხო? და რამდენჯერმე რომ გაუმეორებ ამ ადამიანს და არ ესმის, ესე იგი ორივე სენსორი არ დარღვეული აქვს, ხო? მეგობრებიც აღმომაჩნდა სხვადასხვა დიაბეტური რეტინოპათია, თვალის დაავადება, რომელიც მენაზეც ახდენს მერე გავლენას, ხო? არსებობს ერთი სიტყვით გვაცრავთ ისეთი რაღაც დაავადებები, რომლებიც ურთიერთკავშირში ან ორივე სენსორის კარგვასთან და დროთა განმავლობაში შეუჩერებელი პროცესია, ხორე პროგრესირდება და კარგავენ. აი მე რო სტუდენტი ვიყავი, მაგალითად ჩვენი მეგობრები დავდიოდით მაშინდელ ეგრეთ წოდებულ ინვალიდთა სახლში ქუთაისში წყალწითელაზე, სადაც იყვნენ ასეთი ტიპის ადამიანები, მაგრამ არ ვიცოდით როგორ დავხმარებოდით, როგორ შეიძლებოდა მათთან კომუნიკაციის დამყარება. და როგორ შეიძლებოდა, ყველას გაგვიჩნდა, მე მგონი ეს შეკითხვა ნამდვილად საინტერესოა. დღესდღეობით კი ბატონო, მადლობა ამ კითხვისთვისაც. რამდენიმე საკომუნიკაციო საშუალებას იყენებენ. პირველი, ყველაზე ცნობილი და გავრცელებული გახლავთ ლორმის ანბანი. ეს იერონიმუს ლორმი გახდათ ყრუსინათლო ადამიანი 19 საუკუნეში, რომელმაც თავის ქალიშვილ მარიასთან ერთად შექმნა ეს თითებზე წერტილოვანი კითხვის მეთოდი, თანბანი. მაგალითად, ხმოვნები დაალაგა თითების წვერებში და ქართულშიც ასე გადმოვიტანეთ, ლინგვისტების ჯგუფი მუშაობთ. აი ამ მუშაობთ ამ ანბანის შექმნასა, დახვეწასა და გავრცელებაზე. და უკვე გამოქვეყნებულია კიდეც ჩვენი წერილები ჟურნალ მასწავლებელში და სხვადასხვა სამეცნიერო ჟურნალებში ამ ლორმის ანბანის შესახებ. აი მაგალითად მარიამი მქვია, ხო? მუ აქარი, აქარი, აქარი ი ამ ანუ ამ ხელის სენსორს. და კი, ხელის გულზე ვაწერთ ყრუსინათლო ადამიანს, ის აღიქვამს ამ ჩვენს ტაქტილით, შეხებით, ხო, შეხებით შეიგრძნობს ამ ასოებს, რომელიც უკვე იცის და იგებს რას. გარდა ამის არსებობს დერმობრაზიის, ანუ ხელზე წერის სხვადასხვა მეთოდი, ზოგჯერ შეიძლება ხელზე ანბანითაც დააწერონ. ან ტაქტილი, ტაქტილოგრაფია არსებობს ესეთი, როცა მაგალითად ამას ნიშნავს. და ამას ვაწერთ აი ჰელენ კელერს მაგალითად, აი ტაქტილოგრაფია ასაც იყენებდა ენ სალივანი, რომელმაც ასწავლა საერთოდ და ეს ყრუსინათლო ბავშვი ადამიანად აქცია, ხო, აი ძალიან ბუნებით მდგომარეობაში მყოფი ცხოველის დონეზე ძალიან უხეშადრო ვთქვათ, ხო, ბავშვი, რომელსაც ვერაფერს უხერხებდნენ მშობლები და მიმართეს ჰელენ კელერს, ამერიკელ ქალბატონს, რომელიც დაეხმარა დევიდ პერკინსის სკოლიდან აი ამ გოგონას და კარიერა შეუქმნა ფაქტობრივად იმ სხვერპლის ფასად, რა სხვერპლიც გაიღო თავად ამ ენ სალივანმა. ამაზე ფილმებიც არსებობს, შეიძლება მოიძიოთ, ბევრი მასალა ინტერნეტში
უცხოურ ენაზე და ქართულ ენაზე არსებობს ყრუ სინათლოთა ხარდაჭერა საქართველოში, სადაც ითარგმნება ეს უცხოური მასალა და იდება ყველაფერი ამ ადამიანების შესახებ, რაც გაზრდის ჩვენს ცნობიერებას. Kavatana Mariam, თქვენი ორგანიზაცია, თქვენს ორგანიზაციას აქვს პოლონურ მხარესთან ერთად პროექტი, ხო, რომელიც რაღაც გარკვეულ სერვისებს აწოდებს ყრუ უსინათლო ადამიანებს. Რა ვისაუბროთ უშუალოდ ამ პროექტზე, თქვათ, რას მოიცავს და რა დახმარებას უწევთ? Როგორც ესეთი, მე ორგანიზაციის წევრი თავიდან არ ჩავრთულ არ ამ პროექტში ჩავერთე როგორც მოხალისე სპეციალური მასწავლებელი. მე სპეციალურ მასწავლებლად ვმუშაობ ქუთაისის მეორე საჯარო სკოლაში. ისე პროფესიით ლინგვისტი ვარ და ზოგადად მაინტერესებს ის ენობრივი საკითხები, რა საკითხები შეიძლება უკავშირდებოდეს ნებისმიერი ტიპის, ვთქვათ, საქართველოში მცხოვრები ქართველები არიან, ხო, და ისინი იყენებენ ენას. საინტერესო ჩემთვის ჟესტური ენაც და ასევე ის ენაც, რითაც უნდა ვეკონტაქტოთ ამ ყრუ უსინათლო ადამიანებს. და როგორც სპეციალური მასწავლებელი, იმიტომ ჩავერთი ამ ამბავში, რომ ვთქვათ, მოვიდა სკოლაში ბავშვი, რომელსაც აქვს სვენა მხედველობის დაქვეითება და უნდა ითქვა სამწუხაროდ, რომ ეს ძალიან ზარდი და პროგრესირებადი დაავადება მსოფლიოში, წელიწადობით ირღვევა. ჩვენი ბავშვები დამოკიდებულები არიან ტექნოლოგიებზე, რომელიც აქვეითებს მენის ხარისხს და ასევე მხედველობასაც უქმნის საფრთხეს. და პოლონეთში 300,000-ზე მეტია ესეთი ტიპის ადამიანი და საზღვარგარეთ ბევრია ძალიან, ჩვენთან არ არის ჯერ ასეთი რიცხვი მართლა დაგვიფაროს, მაგრამ მზად უნდა ვიყოთ ერთი ბავშვიც რომ შემოვიდეს სკოლაში, ჩვენ გვევალება რომ მას მზად დავხვდეთ. მე როგორც სპეციალურ მასწავლებელს და კიდევ ჩემ გარდა არის რამდენიმე სპეციალური მასწავლებელი, სულ 12 ვართ ჩართული ამ პროგრამაში, უფრო სწორად უფრო მეტი ვიყავით, მაგრამ 12-ნი დავრჩით და გვევალება რომ ჩვენ უკვე გადავემზადოთ ისე რომ შევძლოთ ხების გადამზადება თარჯიმან მეგზურებად. ორი წელია გავდივართ სისტემატურ ტრენინგებს, ჩვენ ვისწავლით ეს საკომუნიკაციო ფორმები, ანბანები, ტაქტილოგრაფია, ლორნი, დერმობრაზიის სხვა სახეები, არსებს კიდე თადომა, რომელიც აი ეს სუნთქვით ხდები, რა რას ამბობს ეს ადამიანი, ხო, რომელ ბგერას გამოსცემს და ასე შემდეგ. ამ ყველაფრის შესახებ მივიღეთ ინფორმაცია და ვართ უკვე სერტიფიცირებული თარჯიმან მეგზურები. მეორე ეტაპი არის უკვე ინსტრუქტორების მომზადება, რომელიც პოლონურმა მხარემ ისევ აიღო ეს ვალდებულება, ჩვენ გადაგვამზადებენ ინსტრუქტორებმა და ჩვენ საქართველოში უკვე გადავამზადებთ სხვა თარჯიმან მეგზურებს. ვინც გაუწევს ყრუ უსინათლო ადამიანს მხარდაჭერას, ქუჩაში გადაადგილებისას თუ სახლში სწავლებისას, თქვათ, ასწავლის როგორ მოიხმაროს თავისი სივრცე ან სივრცეების ადაპტირება, ზოგადად როგორ შეეძლოს ისე რომ გახადოს მათთვის ხელსაყრელი და ასევე ამ კომუნიკაციის ფორმებს, ხო, ენობრივ საშუალებებს. გარდა ამისა ეს სერვისები მოიცავს კლუბებში მომსახურებას, კლუბებში იკრიბებიან ხოლმე აი ჩვენ ჩემიერ ჩამოთვლილ რეგიონებში და ეს ადამიანები სწავლობენ უშუალოდ, იღებენ თქვათ რაღაცა სერვისებს, სამედიცინო სერვისებს გულისხმობ ამ შემთხვევაში, მათ ჩაუტარდათ გამოკვლევები, უფასო ოპერაციები, აი COVID-19-ის ფარგლებში მაგალითად დარიგდა ეს ნიღბები და მცავი საშუალებები, გაეწიათ რეკომენდაციები. ჩვენ აქტიურად მუშაობთ სამთავრობო ორგანიზაციებთან და ვაწვდით მუდმივად ინფორმაციას, ჩართულები ვართ სახალხო დამცველის ოფისში, როგორც ექსპერტები ვიკრიბებით დროდადრო და ამ ადამიანების უფლებრივ მდგომარეობაზე ხშირად საუბრობ და ვაწვდით რეკომენდაციებს არა მარტო მათ, არამედ სამინისტროების წარმომადგენლებსაც. და რაღაცები იცვლება. მაგალითად, პოლონეთის საელჩოში გქონდა ჩვენ შეხვედრა და მე გავაჟღერე ჩვენი უსინათლო თემის საჭიროებები, რომ ქუთაისში მაგალითად თეთრი ხელჯოხის აღების საშუალება მათ არ ჰქონდათ 2018 წელს, მაგრამ დღეს უკვე წერენ აი ამ
განცხადებას და იოლად იღებენ სერვისს. თეთრ ხელჯო. დიახ, და სახელმწიფო როგორ ითვალისწინებს ამ ადამიანების პრობლემებს, ვთქვათ, რამდენიმე თამაზე ისაუბროთ. იცით რა, ჯერჯერობით თვლად კარგად ვერ გაითავისა სახელმწიფომ. ის თუ რა შეიძლება, რა საფრთხეების წინაშე დგანან ეს ადამიანები და რა შეიძლება მათთვის გაკეთდეს რუყოფილად. მაგალითად, უცხოეთში თარჯიმან მეგზურს თვითონ ყრუსი ნათლო ადამიანი 1 საათში 100 ევროს უხდის. იმდენი აქვს მას პენსია. ჩვენთან როგორ შეიძლება ამდენი გადაუხადოს, როცა თვითონ არაფერი არ აქვს, საერთოდ დახმარებებს ვერ იღებენ ვერანაირს. ზოგიერთი არც არის რეგისტრირებული როგორც უსინათლო, უსინათლოთა კავშირში, არც არის როგორც შიშუმუპირი, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირი რეგისტრირებული სადმე და არანაირ დახმარებას სახელმწიფოსგან არ იღებენ. ეს ყველაფერი მოსაგვარებელი საკითხებია, რომელიც ნელ-ნელა გვარდება. ჩვენი მერია მაგალითად გალბატონი ნინო თვალთვაძე უჭერს მხარს ამ პროექტს 2018 წლიდან იგი ჩართულია და წელს დაგეგმილი იყო საერთაშორისო კონფერენცია, რომელიც გაზრდიდა ჩვენი საზოგადოების ცნობიერებას, აკადემიურ საზოგადოებას გულისხმობ ამ შემთხვევაში. მაგალითად უნივერსიტეტები უნდა იყვნენ მზად პროგრამულად ამისთვის, ხო? რომ სპეციალური მასწავლებლები ამ ხრივაც იყვნენ გადამზადებულები. ან უნივერსიტეტში შეიქმნას ისეთი პროგრამები, რომელიც დაეხმარება განათლების სისტემას, ყავდეს კვალიფიციური სპეციალისტები, მაგალითად ორიენტირების გადაადგილების, ხო, სივრცეში ორიენტირების სპეციალისტები, ასევე აი ენი სპეციალისტები, ან სპეციალური მასწავლებლები. ერთი სიტყვით ბევრ ამას მოიაზრებს ეს ყრუსი ნათლოთა ადამიანების სერვისი და ყველაფერში რო იყვნენ გაცნობიერებული ეს ადამიანები, ამისთვის კარგი არის სხვადასხვა ხრივ მათი ცნობიერების გაზრდა. ასევე ახალგაზრდული ორგანიზაციის მხარდაჭერა მინდა გამოვყო ნატალი პატარიძემ, როგორც კი გაიგო ეს ამბავი ამ ადამიანების შესახებ, გამოთქვა სურვილი, მათ დისკებიც კი ჩაუწერიათ და დაურიგებიათ და რადიო თავისუფლების სტატიიდან მე შევიტყოდე, როცა დაუკავშირდი მე ნატალი წამოვიდა ჩვენთან თანამშრომლობაზე. ჰუმანდოკი არიგებს ტვირთებს, ხელჩანთებს, პროდუქტების ხელჩანთებია, საკმაოდ ნოყიერი და მსუყე ხელჩანთები, ჯერ არავის არ დაურიგებია ესეთიო, ამბობენ ეს ჩვენი ყრუსი ნათლოთა თემის წარმომადგენლები. ესენი დაარიგეს რეგიონებში, სადაც კლუბებია და მე მოვითხოვე, რომ ქუთაისშიც როგორღაც იქნებ დაგვეხმარო, ჯერ კლუბი არ არის, მაგრამ ვიბრძვი ერთ ისე. აი ამ კლუბის ჩამოხდია ხრა, რა თქვათ, რა არის საჭირო იმისთვის, რომ ეს კლუბი ჩამოყალიბდეს და კონდეთ რა, რა გიშლით ხალხს? ამისთვის საჭიროა სივრცე ადაპტირებული. ამისთვის საჭიროა სხვა ფინანსური მხარდაჭერა, ხო? იქ ინსტრუმენტებია საჭირო, რომელიც დაეხმარებ, მაგალითად თეთრი ხელჯოხები. მე მოვიკვლიე ამ ადამიანების საჭიროებები და თეთრი ხელჯოხი ქუთაისში არავის ქონდა აქამდე. პოლონური მხარე დამპირდა დახმარებას, მაგრამ მე ცოტა გადადეს, როცა უკვე კლუბი იქნება, მე მოგაწვით. ეს სახელმწიფოსთან კომუნიკაციაში თქვათ როგორ ხართ, რა რამდენად იყოფებით? დიახ, შეიძლება. მანამდე თბილისელი მეგობრები მარიამ მიქიაშვილს დაუკავშირდი, რომელსაც აქვს უსინათლოთა მხარდამჭერი ორგანიზაცია მარიენი და მან მომცა ზომების შესაბამისად 4 ხელჯოხი, რომელიც ჩვენს უსინათლოებს შეესაბამებოდა. ზომებში 4 აღმოაჩინა ზუსტად იმ ზომისა, რაც ჩვენ გვჭირდებოდა და მან მომაწოდა ესა და აი ზუსტად იმ თეთრ ხელჯოხებზეც, რომელიც ძვირადღირებულია საკმაოდ, პოლონური დახმარება იმ ორგანიზაციის მარკა შევნიშნე, რომელიც ჩვენ გვეხმარება, რომელთანაც ჩვენ თანამშრომლობთ. ეს ნიშნავს იმას, რომ იმათაც აი ამ პოლონურმა ორგანიზაციამ თავის დროზე გაუწია ამ თეთრი ხელჯოხებით დახმარება და ზადარიან ნებისმიერ დროს ჩვენს დაგვეხმარონ. გარდა ამისა, მინდა რომ აი ვინც კი მიიღო მონაწილეობა, ვინც კი მიდგას გვერდით ქუთაისში, ყველა იმ ადამიანის წვლილი
გამოყო. ნატალი პატარიცე მაგალითად 300 ლარი დაგვეხმარა, შემოწირა ესა და წამლებში გავთვალეთ, რომ წამლებისთვის დაგვეხარჯა ეს თანხა. ძალიან დიდი საჭიროებები აქვთ. გარდა იმისა, რომ ამ ადამიანებს აქვთ სმენის სამხედველობის შეზღუდვა, აქვთ სხვა ძალიან რთული დაავადებები, მაგალითად გულის ხძარღვა ისეთი, რომ აი ფეხის ამპუტირება შეიძლება გაუხდეს. და ადგილობრივი თვითმმართველობიდან რამდენად იღებთ ხოლმე მხარდაჭერას? აი ახლა დაგვირდა ნინო, რომ 150 ლარიან წამლების პაკეტში ჩასვამს. მანამდეც გააკეთა ესეთი ერთჯერადი 150 ლარიანი პაკეტის დახმარება. გარდა მაგისა, უნდა ითქვას, რომ 2018 წელს ჯერ კიდე არ იყო გამცილებლის იგივე თარჯიმან მეგზურის მომსახურების სერვისი ქუთაისში დანერგილი. 6 თვეში ერთხელ აპირებდნენ. ჩვენ ვაპირებთ ამასო, მაშინ მითხანინო თვალთვალზე, მაგრამ დღეს უკვე გონი რამდენადაც არის ინფორმირებული, თვეში ერთხელ გამცილებელი, ეს ქუთაისის ტერმინია, ქუთაისის მერიის ტერმინი, ემსახურება აი ამ პირს, მიყავს თქვათ იმ დაწესებულებაში, სადაც ჭირდება თქვათ მისვლა და სერვისის მიღება. ერთი საათით რამდენადაც არის ინფორმირებული. ეს ძალიან ცოტაა მართალია, მაგრამ რაც თავარია დაიწყეს და გაგრძელებაც იქნება. ამისამ ჯერა მართლა. სამწუხაროდ ჩვენი დრო იწურება, თუმცა სხვა დროსაც დიდი სიამოვნებით დაგეთმობთ დროს მათ პრობლემებზე სასაუბროთ და თუ რაიმე თქმა დამატება გსურთ, დაგეთმობთ რა თქმა უნდა. ჩვენ ასევე თავიდანვე გამოგვეხმაურა შეზღუდული შესაძლებლობის საინფორმაციო ცენტრი იმერეთის წარმომადგენლები, გოგონები, თინათინ გელხუიძე, რომელიც ახლა, როცა ეს პროდუქტები დავარიგე, ძალიან დაგვეხმარა, ასევე დაგვიდგა გვერდით და მიწოდების სერვისში, ბატონ ხვიჩა ტუკვაძესთან ერთად, რომელიც ევროკავშირის პროექტშია ჩართული და მისი მეუღლეა, აი ეს მიწოდების სერვისები გაგვახორციელებინეს, ეს ტვირთები მიგვატანინეს ადრესატებამდე და ერთი სიტყვით ყველა ამ ადამიანს მითხა უღრმესი მადლობა, გადაუხადა უღრმესი მადლობა ასევე რადიო ძველ ქალაქს, მის ხელმძღვანელს თქვენ, რომ გამოხატეთ ინტერესი და ამ თემებზე სასაუბროდ გამონახეთ დრო. ჩვენც დიდი სიამოვნებით სხვა დროსაც დაგეთმობთ დროს და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის. მენტალური ჯანმრთელობის და აკადემიური განვითარების საერთაშორისო ცენტრის დამფუძნებელი მარიამ გოდუაძე იყო ჩვენი სტუმარი და ვსაუბრობდით ყრუ უსინათლოთა